მანავის ციხე, ფეოდალური კახეთის უკანასკნელი პერიოდის ერთ-ერთი ცენტრი, რომელიც შემაღლებულ ადგილზე მდებარეობს. ეს იყო საკმაოდ კარგი საფორტიფიკაციო ნაგებობა, რომლიდანაც კარგად კონტროლდებოდა აბსოლუტურად ყველა მისადგომი დაახლოებით 10-15 კილომეტრის მანძილზე. ისტორიული წყაროების შემდეგ კი კვლევების მიხედვით დადგინდა, რომ ციხესიმაგრე დაახლოებით მე-11-მე საუკუნეებში ააგებული. ციხეები შენდებოდა ბუნებრივ გამაგრებულ ადგილებზე, ბორცვებზე. აი თქვენს ნახავდით, რომ ეს თვითონ ბორცვი უკვე სიმაგრეა. ეს ბუნებრივი ფორტიფიკაცია გახლავთ და ამ ხრივ მანავის ციხეც არ არის გამონაკლისი. ჩვენ თუ გადავხედავთ საქართველოს როგორც აღმოსავლეთ, ასევე დასავლეთ საქართველოს ციხესიმაგრეებს, ცირე გამონაკლისის გარდა აღმოვაჩენთ ერთ საინტერესო და ერთ საერთო პრინციპს, რომ ყველა ციხე აგებულია ბუნებრივად გამაგრებულ ადგილებზე. სამწუხაროდ, მანავის ციხეზე ფართომასშტაბიანი არქეოლოგიური სამუშაოები არ ჩატარებულა. აქაურობის კვლევა 2007 წელს მხოლოდ ერთ ფერდობზე ჩატარდა და ამ ერთჯერადმა სამუშაოებმაც საკმაოდ საინტერესო შედეგები გამოიღო. იმის მიუხედავად, რომ ციხესიმაგრე შუა საუკუნეებში აგებული ტერიტორიაზე ბევრად უფრო ადრეული პერიოდის ნაშთებიც აღმოაჩინეს, რომლებიც სავარაუდოდ მე-6 საუკუნით თარიღდება. მე-18 საუკუნიდან კი აქაურობა მეფე დავით მეორის, იგივე იმამყულის რეზიდენცია გახდა. კახეთის მეფე დავით მეორე, იგივე იმამყული ხანი, რომელიც 1709-1722 წლებში იყო კახეთის მმართველი, აქ აშენებს რეზიდენციას. Да, აქედან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ, რომ ეს პოლიტიკური ცენტრიც იყო ერთი პერიოდი კახეთის სამეფოსთვის. არსებობს გადმოცემები, რომ ესეთი ცნობილი მეფეები კახეთის, როგორც იყვნენ თეიმურაზ მეორე და მისი ვაჟი ერეკლე მეორე, თავიანთ ცხოვრების გარკვეულ წლებს სწორედ აი აქ ამ ციხეში ატარებდნენ. მანავის ციხე დღეს ასეთი სახითაა შემორჩენილი. საჭირო ინფრასტრუქტურის განვითარების შემთხვევაში აქაურობა შესაძლოა ტურისტულად საკმაოდ მომგებიანი აღმოჩნდეს. ამის საშუალებას იძლევა ტერიტორიაც და ადგილმდებარეობაც, არაფერი რომ ვთქვათ მის ისტორიულ წარსულსა და მნიშვნელობაზე. შენიერი ტურისტული ინფრასტრუქტურა შეიძლება მოეწყოს აქ თავისი სასტუმროთი, რაღაც კვების ობიექტები, თავის უყელაფრით, ანუ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანი, რომელიც კახეთში ჩამოვა და აი ასეთ ადგილზე სასტუმროს ნახავს, ის ახლა არც საოჯახო და არც სხვა ფეშენებული სასტუმროში, რატომღაც მგონია, რომ არ წავა უფრო აი ესეთ ადგილს არჩევს ღამის გასათევად, იმიტომ რომ სხვაგანც და მაინც, როდესაც ისტორიულ ძეგლში ცხოვრობ. ამ ადგილიდან რამდენიმე კილომეტრში, სოფელ ჩაილურში დგას მეორე ციხე, რომელიც საკმაოდ მჭიდრო კავშირშია მანავის ციხესიმაგრესთან. სწორედ ამ ორი საფორტიფიკაციო ნაგებობიდან უკავშირდებოდნენ ერთმანეთს მეციხოვნეები მტრის შემოსევის შემთხვევაში. გამოთქმა ჩაილურის წყალი დალია სწორედ აქედან მოდის. ჩაილურის ხსენებისას პირველ რიგში ალბათ ყველას გვახსენდება ცნობილი გამოთქმა ჩაილურის წყალი დალიაო, რომელიც არის დაკავშირებული ლეკიანოვის პერიოდთან. ლეკიანოვის პერიოდი ძირითადად საქართველოში მე-16 საუკუნიდან იწყება და საკმაოდ მძლავრი იყო ეს ტალღა ძირითადად კახეთში და ქართლში. მოგვიანო პერიოდში, ანუ კახეთის შემდგომ, როდესაც უკვე აი ძალიან ბევრი კახელიც კი ლეკდებოდა, იმის გამო იმდენად მძლავრი იყო ეს შემოსევები და მერე გადადიან მე-17-მე-18 საუკუნიდან უკვე ქართლის არეალში და სწორედ აი ამ პერიოდს უკავშირდება ეს გამოთქმა, როდესაც ქართლის მდევრები, ანუ იქიდან წამოღებული ასე ვთქვათ საქონლით და დადავლით, ეს მეკობრებსაც გადმოდიოდნენ უკვე და მოდიოდნენ კახეთის მიმართულებით, ჩაილურის წყლის იქეთ მდევრები წყვეტდნენ თავიანთ დევნას, რადგან უკვე აზრი აღარ ქონდა, იმიტომ რომ ველი იშლებოდა და ფაქტობრივად ეს ლეკები სამშვიდობოს იყვნენ აი ამ პერიოდში და სწორედ აქედან დამკვიდრდა ეს გამოთქმაც ჩაილურის წყალი დალია. ციხე სავარაუდოდ მე-16 საუკუნეშია აგებული, თუმცა ამის დამადასტურებელი არანაირი დოკუმენტი არ არსებობს. ადგილობრივები მას ნიახურას ციხეს უწოდებენ. ყველაზე დიდი შეტაკება ამ ტერიტორიაზე 1800 წელს მოხდა და ეს იყო ქართლ-კახეთის სამეფოს უკანასკნელი ბრძოლა, როდესაც ერთმანეთს გიორგი მე-12-ს და ომარ ხანის ჯარები შეებრძოლენ. ვაჩურს ძალიან საინტერესო არის, რომ ამ ბრძოლაში ორი ძმა იღებს მონაწილეობას, ერთ მხარეს, ანუ ომარ ხანის მხარეს იყო ალექსანდრე ბატონიშვილი, რომელიც რუსეთის ძალიან დიდი მოწინააღმდეგე იყო, ხოლო მეორე მხარეს, როგორც აღნიშნე, რუსეთი და გიორგი მე-12-ის ლაშქარი იბრძვის. ამ ბრძოლაში იმარჯვებს გიორგი მე-12 და ფაქტობრივად თითქმის სრულად ამოწყვეტავს ამ ომარ ხანის მთელს 20000-იან ლაშქარს და გააბრუნებს უკან და აქ მიღებული ჭრილობით სხვათა შორის ომარ ხანის რამდენიმე თვეში გარდაიცვალა.
გამოცხადება შემდგომ უკვე. ჩაილურის ანუ ნიახურას ციხის შემთხვევაში ყველაზე გულდასაწყვეტი ისაა, რომ ძველი ნაგებობიდან ფაქტობრივად არაფერია შემორჩენილი. ის, რასაც თქვენ ახლა ხედავთ, გასული საუკუნის 80-იან წლებშია აგებული, ყველანაირი ნორმის დარღვევით. ისტორიული ძეგლის აღდგენის პროექტი საბჭოთა ნომენკლატურამ საკუთარი სურვილით გადააკეთა და უძველესი ციხის ნაშთები ჯერ საერთოდ დაანგრია, შემდეგ კი ჩვეულებრივი აგურით და ცემენტით ააშენა. Armin Zakharayam შეიმუშავა ამ ციხის რეკონსტრუქციის გეგმა, რომელიც თვითნებურად უკვე მაშინდელმა ადგილობრივმა მმართველობამ, რაიკონის დივანი გახლდათ მაშინ მედია მეზრიშვილი, თავისი ინიციატივით ყოველგვარი შესწავლის და ასე ვთქვათ პროფესიული მიდგომის გარეშე აღადგინა ეს ციხე ამ სახით, რომელიც ახლა არის შემორჩენილი. აქ ძველი არქეოლოგიური ფენები ფაქტობრივად გაქრა, არ ძველი გალავნის ფრაგმენტები აღარ არის და ყველაფერი არის ფაქტობრივად ახალი ნაგებობა, რომელიც 1980-იან წლებს განეკუთვნება. ასე რომ, თუ კახეთისკენ გაემგზავრებით, აუცილებლად მოინახულეთ ეს ადგილები. ორივე ციხესიმაგრე ცენტრალური გზიდან საკმაოდ ახლოს მდებარეობს.